მოგესალმებით ყველა ჩემო თბილ მეგობრებო, როგორ ხართ? პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ვინც დამიკომენტარეთ წინა ვიდეოზე და მხარი დაუჭირეთ, დამილაიქეთ, უყურეთ ჩემს არხს და გამოიწერეთ ჩემი არხი. უდიდესი მადლობა, რომ გაითვალისწინეთ ჩემი თხოვნა და გვერდში დამიდექით. უდიდესი მადლობა პირველ რიგში მინდა გადაგიხადოთ. რაც შეეხება დღევანდელ ვლოგს, დღევანდელი ვლოგი, რა თქმა უნდა, არის ესე თავის მოვლის და თქვენთან ერთად თუ არა, აბა ვისთან დავიწყებ თავის მოვლას. ეხლა დავიბანე თავი და მინდა გავიკეთო ეს თემოდან გამოვიწერე. სხვათა შორის მომწონს, მაგრამ ცოტა დიდი ხანი უნდა გაიჩერო და ღამე მე არ ვიკეთებ ტკენს ხოლმე თავს და ამიტომ დილით ვიკეთებ და მერე ფენით ვიშრობ და ვნახოთ ეხლა როგორი შედეგი ექნება. ცოდეთ. გავაკეთოთ ესე. ჩემმა დაქალმა დამიწერა კომენტარი, რომ ძალიან აინტერესებს მაგალითად თუ ფასებში რა მივეცი პროდუქტებში და ზოგადად და თქვენც გაინტერესებთ ფასები? დამიწერეთ კომენტარებში, აუცილებლად გავაშარებ, რა თქმა უნდა. აი ესე ვაკეთებ, ვერ წარმოიდგენთ რამდენად ბედნიერი ვარ, რომ შევიჭერი თმა. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ როდესაც ვიბანდი ხოლმე, ცოტა უხეში მქონდა თმა და ეხა რო ვიბან, იმდენად ესე ვთქვათ, სასიამოვნოა, ბზინვარია და რა ვიცი, ძალიან მომწონს. დღეს შაბათია, 6-დან ვიწყებ რასაც მუშაობას და ჩემ მეუღლეს სახლში არის და თუ მოვახერხებთ, წავალთ გარეთ გავისეირნებთ. ეხა საქმეებიც გვქონდა სახლში გასაკეთებელი და ისინი გავაკეთეთ. თქვენ თუ ხმარობთ ამას? ფენი არა მაქვს ესე რომ ახლოს ერთი მაქვს ფენი რო ასწორებს, ეგეც საყიდელი მაქვს, მაგრამ ჯერ ვერ ვიყიდი, მაგრამ ძალიან მინდა. და ეს მომწონს, სწრაფი შედეგი აქვს და რა ვიცი, ლამაზადაც აყენებს თმებს. აი ესე გამოიყურება და ვნახოთ ეხლა რო გაიშრება, ან ესე გადავტოვებ და გაშრება, ან და ფენით გავიშრობ. რა თქმა უნდა, ვიკეთებ მიზონის ნიღაბს, როგორც გითხარით. ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ გავიკეთებ, გავიჩერებ 20 წუთს და იმდენად კარგად ბზინავს ჩემი სახე, იმდენად კარგად გამოიყურება, რომ ვერ წარმოიდგენთ, ვგიჟდები ამ ნიღაბზე. ეს ნაყიდი მქონდა და ის აქცია იყო დაახლოებით, არ ვიცი, სამი და რაღაც გადავიხადე. მაცივარში ვინახავ. და რო გამოვიღე, ცოტა გაყინული იყო. ცოტა გავაჩერე, მე მანამდე დავიბანე იქეთ-აქეთ და ეხლა ვიკეთებ ამ ნიღაბს. სახეზეც ზოგადად რო დაიდებ, მეტად ლამაზია და ზუსტად შენი სახის ზომაა. პირველად რო ვიკეთებდი ამ ნიღაბს, იმდენად მეშინოდა ჩემი თავის შეხედვა. სარკეში ისიც მცხვენოდა, რომ ესე როგორ დავენახო ჩემს აუდიტორიასკო და ეხა ისე მომწონს ამ ნიღაბში რომ მაქვს. ვერ წარმოიდგენთ. ძალიან კარგია, ესე კისერზეც ვისმევ ხოლმე. გოგოებო, მოღარეთ თავს აუცილებლად. დრო გამონახეთ, იმიტომ რომ წლები გადის და შეიძლება ეხა არ დაგეტყოთ სახიზე კანის ცვლილება, მაგრამ მერე აუცილებლად დაგეტყობათ სწრაფად. თავის მოვლა ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც მოვახერხებთ, ისე მოუაროთ. ესეც თემოდან გამოვიწერე და ვხამარობ ხშირად თქო ვერ გეტყვით, მაგრამ ვხმარობ. ჩემი მეუღლე ახლა ბავშვებთან აი იქეთ ოთახში თან საქმეს აკეთებს და თან ბავშვებთან ერთად არის. მე აქ თავს ვუვლი შაბათ კვირას.. ასე რომ ჩემო მეგობრებო, ეხლა 20 წუთი რო გავა, ნიღაბს მოვიხსნი თქვენთან ერთად და პლუს თმებიც რო გაშრება და მე გავიშრობ, თან თქვენთან ერთად გავიშლი. ასე რომ წამომყევით. ჩემო მეგობრებო, მოვიხსენი ნიღაბი, 20 წუთი მქონდა. აი ესე გამოიყურება ჩემი სახლი. ნახეთ. და ეხლა მოვსინჯოთ და ვნახოთ როგორ არის თმეები. ცოტა აკლია, რა თქმა უნდა. სველია. მაგრამ მაინც ვნახოთ. ცოტა დამეშალა. ესე გამოიყურება. აი ესე გამოიყურება ჩემი თმები. მაგრამ ეხლა კიდევ გავიკეთებ. აი ჩემ მეგობრებო, ისევ გავიკეთე. მირჩევნია რომ ცოტა კიდე დაიხვიოს და მერე უფრო განახებთ შედეგს. უბრალოდ დაშლილი მქონდა და მაინც მოხსნა მიწევდა და თქვენც განახეთ ცოტა შედეგი. ასე რომ კიდე განახებთ მერე. როგორ მოგწონთ? აი მოვიხსენი და ესეთი ხვეულები აქვს. ბუნებრივი. აი ნახეთ ჩემო მეგობრებო, როგორ გამოიყურება. ეხლა მდავლევ ყავას, შემდეგ სამსახური მეწყება. ვეღარ მოვასწორებ დღეს უკვე გასვლა სასეირნოდ, ბავშვებს დაეძინათ. და ეხლა ჩემი მეუღლე წავა რაღაცებს იყიდის, რომ მოიტანს, თან გადაგიღეთ თუ რა იყიდა. ასე რომ წამომყევით. რა ვიყიდეთ? ეს ნაყინი ძალიან კარგია საოჯახო, ყავაში ჩასამატებლად და ისეც ვჭამთ. ეს კვერცხები, ეს რძე, ეს გრეჩიხა, ეს კარაქი, სიგარეტი ჩემი მეუღლის, ეს ვერმიშელი, ეს მეორე გრეჩიხა, ორი სიგარეტი. ეს პური, ძალიან გემრიელი პურია სხვათა შორის, ესეც. ეს კალბასი. ეს ზეთი. ეს კამფეტი. გვიყვარს ყველას. ეს ბრინჯი. ეს მარილი. ეს წოლმისთვის კომბოსტო. ეს ნაკნები იყიდა ჩემ მეუღლემ, რო შეწვა. ესე გამოიყურება, ძალიან გემრიელად გამოიყურება. ეს ტაფილო. ეს ხახვი. ეს კარტოფილი. და ნიორი დაფქვილი კიდე. Гулять идете? Да. Ой, красавицы. Всё, помаши маме. Пока-пока. Пока. Тоже хочешь со мной? Да, хочу, но работаю. Всё, давай. Пока-пока. София. София..